როცა გარეთ პანდემია მძვინვარებს, ვირუსისგან თავის დაცვის ყველაზე კარგი შესაძლებლობა იზოლაციაა. ამიტომ სახლი გახდა ყველაზე უსაფრთხო ადგილი. გაჩნდა ბევრი თავისუფალი დრო და დროის მოკვლის უფრო ნაკლები შესაძლებლობა. ოჯახები ნებაყოფლობით 4 კედელს შორის ჩაიკეტნენ და საზოგადოება, რომელიც ისედაც არ განიცდიდა სტრესის ნაკლებობას, კიდევ უფრო დეპრესიული გახდა. დამძიმებულმა ეკონომიკურმა მდგომარეობამ, სამუშაო ადგილების დაკარგვამ, სკოლებისა და ბაღების დახურვამ და მიმოსვლის შეზღუდვამ ყველაზე მეტად ქალები დააზარალა. გაიზარდა მათი ზრუნის ტვირთი ოჯახებში, იმატა სტრესმა, დეპრესიამ და დანაშაულის შეგრძნებამ. რომ საკმარისად კარგი მშობელი ვერ ხარ, რომ დისტანციურმა მუშაობამ იმის საშუალებად წაგართვა, ისედაც 4 კედელში გამოკეტილ შვილს მარტოობის შეგრძნება ცოტა ხნით გადაავიწყო. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როცა მაია თავის შვილებთან ერთად გასეირნებას ახერხებს, რადგან დისტანციურად მუშაობა დედას როგორც წესი ამის საშუალებას ყოველთვის არ აძლევს. არადა ძალიან რთულია ბავშვებს აუხსნა, რატომ არის დედა სახლში და რატომ არ სალია მათთვის. პატარასთან შედარებით ნაკლები პრობლემა არის, იმიტომ რომ ფაქტიურად ესე გაიზარდა. აი მაგალითად გაიგებს იმაში კომპიუტერში რომ ვიღაცა რეკავს, გარბის უქნევს ხელს, აი როგორც სტუმარი რომ მოდის და ბავშვს რომ გაუხარდება და შეხვდება, მაგალითად არ გაეკარება არც ერთ ოჯახის წევრს, სანამ არ დაინახავს კარგად რომ ხელები დაიბანა. აუცილებლად ეს დასპირტული თუ არის, კამფეთს არ შეჭამს სანამ არ. ანუ ეს მისთვის არის ჩვეული მდგომარეობა. რაც შეეხება უფროსისთვის ჯერ ეს ერთი დიდიც არის, ანუ ამ ყველაფერს აღიქვავს. სკოლაში რა ენერგიასაც ხარჯავს, იმ ენერგიას ვერაფრით ვერ ვახარჯინებ. ეზოშიც რომ გამომყავს, მეშინია ვთქვათ, რომ ბავშვებთან იკონტაქტოს. გართობა, ჭამა, გაკვეთილები, მერე მეცადინეობა. ანუ მთლიანად კომპიუტერებზე და იმაზე არის დამოკიდებული, გაჯეტებს. მთელი უბედურება ამ ყველაფერში ის არის, რომ ვერ უშლი, ანუ ვცდილობ, რომ რაც შეიძლება ნაკლები რაღაცები შევზღუდო ის, რაც სიამოვნებთ. ერთის მხრივ ისინი მთელ დროს ატარებენ ონლაინ სივრცეში და მეორე მხრივ აქვთ საშინელი ბრალეულობის განცდა იმისა, რომ რაღაცას ის ვერ აკეთებენ მშობლებთან მიმართებაში, საკუთარ თავთან მიმართებაში, რაც ძალიან შემაწუხებელია. ეს არის საკმაოდ ნეიროტოქსიკური ვირუსი და სერიოზულად არღვევს ძილისა და სიფხიზლის ფაზებს. წელიწადზე მეტია პანდემიამ მსოფლიოს ყოველდღიური რუტინა შეცვალა, მათ შორის ურთიერთობების კულტურა, მისალმების წესი, ჰიგიენის მკაცრი უნარჩვევები. გარეთ გასვლა მხოლოდ პირბადით, სადეზინფექციო ხსნარით და დისტანციის დაცვითაა შესაძლებელი. სხვა ადამიანებისგან თავის არიდება კი ცხოვრების წესად იქცა. ჩვენ დავრჩით მარტო, ვირუსის პირისპირ და ერთმანეთის გარეშე. გაჩნდა პანიკური შიში იმისა, რომ შესაძლოა დაავადდე, ან უფრო უარესი, სხვა დაავადო. ის რომ არის გარკვეული პროცესები, რომლებიც ჩვენ კონტროლს არ ექვემდებარებიან, ეს მეტად გაცნობიერდა და შიშმაც უფრო მეტად მოიმატა, უმეტესწილად უკავშირდება შფოთვა მომავალს. და აი მომავლის პერსპექტივა, ესე ვთქვათ, უფრო ზოგისთვის ბუნდოვანი გახდა. ფსიქოთერაპევტი ნინო ახალაია ცდილობს პაციენტებს გაუადვილოს ის, რაც ცოტა ხნის წინ თავად გადაიტანა. ამბობს, რომ წინასწარი განწყობის მიუხედავად დაავადების აღსაქმელად მისი ნერვული სისტემა მზად არ აღმოჩნდა. მიიღო შფოთვა იმ საკითხთან დაკავშირებით, ხომ არ ვიყავი გადამტანი და გადამცემი ვინმესთვის ძალიან ნერვულობდი ოჯახის დანარჩენ წევრებზე და ირგვლივ ადამიანებზე, რომელთანაც, რა თქმა უნდა, ნიღბი, დისტანციით, მაგრამ მაინც კონტაქტი მქონდა და მახსოვს, რომ პირველი ამის შემდეგ რაც გავაკეთე, თითოეულ მათგანს დაურეკე და შევატყობინე, რომ მე COVID დადებითი ვარ და მახსოვს, რომ მე გული ამიჩუყდა ძალიან და ვიტირე კიდევაც, იმიტომ რომ მივხვდი, როგორ მჭირდებოდა მათგან მხარდაჭერა. გლობალური ჯანდაცვის კვლევის ქსელის ინფორმაციით 236.379 ჰოსპიტალიზებული COVID დადებითი პაციენტების 33%-ს ნევროლოგიური და ფსიქიატრიული პრობლემები გამოუვლინდა. საქართველოში მსგავსი კვლევა არ ჩატარებულა, თუმცა გამოჯანმრთელებული პაციენტების უმრავლესობას ფიზიკური თუ ფსიქიკური ჯანმრთელობის სხვადასხვა პრობლემა დღემდე თავს ახსენებს. ძალიან რთულია პოსტკოვიდური პერიოდი. თითქოს არაფერი, ყველაფერი ჩვეულებრივად ცხოვრობ მარტივად, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ჩემ ოჯახის წევრებს დაგვიტოვა თავის ტკივილები, პერიოდულად რაღაც კიდურების დაბუჟება. არ ვიცი ეს რის სიბრალე ან ზედმეტად აქცევ ყურადღებას, ან უბრალოდ მართლა ეს სიმპტომები ასეა, ვერ ვიტყვი, თუმცა ეს რაღაცა ნერვების თამაში სერიოზულად მოქმედებს.
ეპიდემიოლოგები სახელმწიფოს კორონას შემდგომ პერიოდზე ფიქრისკენ მოუწოდებენ და სარეაბილიტაციო გეგმის საჭიროებაზე საუბრობენ. ფსიქიატრები და ნევროლოგები ძალიან აქტიურად უნდა იყვნენ ჩართული, რომ აი რაღაც კონკრეტული გაიდივით იყოს მოწოდებული, როგორ უნდა მოხდეს ამ ადამიანების კონსულტირება, იმიტომ რომ რეალურად მათ ეს ძალიან ჭირდებათ. ევროპის ქვეყნებში პირდაპირ პოსტკოვიდური პერიოდის რეაბილიტაციის ვთქვათ, პროგრამები აქვთ და დაწესებულებები. ჩვენთან ეს გასაგებიც არის რაღაცა კუთხით, იმიტომ რომ იმდენად უცებ დაგვატყდა თავს ეს აღმავლობა, რომ ფაქტიურად ყველაფერი რესურსი თუ გონებრივი თუ მატერიალური რესურსი ეხლა მობილიზებულია, რომ წავე პაციენტებს როგორმე კურნალონ. აქვს თუ არა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს სარეაბილიტაციო გეგმა, ან აპირებს თუ არა ამ საკითხით საერთოდ დაინტერესებას ჩვენთვის უცნობია, რადგან ახალ კვირას ამ დრომდე პასუხი სამინისტროსგან არ მიუღია. არ გირეკავდი შენ? არ გირეკავდი გოგო, კიდევ ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც პანდემიამ შექმნა, ოჯახური ძალადობის შემთხვევების ზრდაა. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მონაცემებით, პანდემიის პირობებში ევროპის ბევრ ქვეყანაში ოჯახური ძალადობის რეგისტრირებულ შემთხვევათა მაჩვენებელი 25-დან 50%-მდე გაიზარდა. რა ხდება ჩვენთან? საქართველოში შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით, პანდემიის დროს ეს მაჩვენებელი მხოლოდ 6%-ითაა გაზრდილი. თუმცა არა იმიტომ, რომ ძალადობა აღარ ხდება. საქართველოში ამ ზრდას ჩვენ ვერ ხედავთ, რაც კიდევ უფრო მეტად საგანგაშოა, რადგან ეს მიუთითებს, რომ პრობლემა უფრო მეტად დაფარული გახდა პანდემიის პირობებში და მსხვერპლებს არ აქვთ შესაძლებლობა ისარგებლონ დაცული შეტყობინების ისეთი შესაძლებლობებით, რაც ჩვენ რეალურ სურათს დაგვანახებდა. პანდემიას ცხადია თან სდევდა ფსიქოემოციური სტრესი, სამუშაო ადგილების დაკარგვა, მოძალადეებს უფრო მეტი დროის გატარება უწევთ მსხვერპლთან. საქართველოში კორონავირუსის შემთხვევები ყოველდღიურად იკლებს. თვითგადარჩენის ინსტინქტმა ადამიანებს რთულად, მაგრამ მაინც მისცა ადაპტირების შესაძლებლობა. ადამიანმა დაიწყეს თვითონაც თვითმხარდაჭერის პროცესში ჩართვა, იმ მხრივ რომ უამრავი ინტერვიუ გაჩნდა, ვებინარები გაჩნდა, ადამიანები გაერთიანდნენ, ესე ვთქვათ, ფსიქოლოგებიც, სხვადასხვა ონლაინ შეხვედრებს და სემინარებს. მაინც 21 საუკუნეა, კი უძლურები აღმოჩნდა ეს 21 საუკუნე, მაგრამ არ მგონია რომ ეს გაგრძელდეს უსასრულოდ. ცხადია, უსასრულოდ არც ერთი წინა პანდემია არ გაგრძელებულა და კორონავირუსიც აუცილებლად დასრულდება. თუმცა ის, რასაც ვერასდროს დავივიწყებთ ადამიანები, არის განცდა, როგორ გვჭირდება ერთმანეთი, რადგან დღეს, ისე როგორც არასდროს, გამოჩნდა ადამიანური ურთიერთობების რეალური ფასი.